სამყაროში ყველა ელემენტი უმცირესი ნაწილაკებისგან, ატომებისგან შედგება. ერთ-ერთი ასეთი ატომია ნახშირბადი, რომელიც ასოსით აღინიშნება. ეს ატომები ამბურთებს გვანან. რა თქმა უნდა, მათი სიმცირის გამო ამ ატომების შეუიარაღებელი თვალით დანახვა შეუძლებელია. ასეთივე პაწაწუნა ატომია ჟანგბადი, რომელიც ასო 20 აღინიშნება. ნახშირბადის ერთი ატომი ძალიან ადვილად უერთდება ჟანგბადის ორ ატომს. ასეთი შეერთების შედეგად კი წარმოიქმნება ნახშიროჟანგი. ნახშიროჟანგს ასე აღნიშნავენ CO2.